ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. როგორ ფიქრობთ, უნდა გადამდგარიყო თუ არა მთავრობა? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. გადადგომა არა, მე ფიქრობ ჯობია იმუშაონ. და ფიქრობ ჯობია თავიანთ საქმეს მიხედა მის როგორც საჭირო. გადადგომა საქმეს არ მიშვის. ძალიან მართებული გადაწყვეტილება. ძალიან კარგი რომ გადადგა, იმიტომ რომ ალბათ ეგრე ჩათვალეს საჭიროთ რომ ვინც გინდა მოვიდეს. არც ერთი არ არის ღირსი. საქართველოს მთავრობის, საქართველოს ხელმძღვანელობის. Ну, ვიცი, ალბათ მთავრობას ესე უნდა, პოლიტიკის იმას ჩვენს გავიგეთ ხალხი. ჩვენთვის რა, ხალხს რა ვერ გავიგე. საერთოდ უნდა გადაწყდეს ყველა მათ იმ კითხო. ყველა თავ დიდი ამ პატარაა. იმიტომ რომ უარგი სიდიარეა და უკნარები.